აკრას აკეთებ. ნიკოლასი, სკოლაში ერთვეზე მეტი არ დადის. მინდოდა მეკითხა, როგორ ხარ? ხვდები არა, რომ შეიძლება სკოლიდან გაგრიცხვა. შეიძლება მიცხოვრებ რა. ამბობ, რომ კლასელებთან ვერ მეგობრობ. მეორე შვილიც გყავს და მას სჭირდები, მაგრამ შენ სულ სამსახურში ხარ. დაშორებაზე რამე ხომ თქვამს? ვცდილობდი შენს გვერდით ყოფილიყავი, ვცდილობდი გამეძლიერებინე. რა გჭირს? ნარკოტიკებს იღებ? გგონია ისე იცხოვრებ, როგორც შენ გაგიხარდება? წარმოდგენა არ მაქვს რა მჭირს. თავს საშინლად ვფრთდა. ის გვერდით არ ვიყავი. ჩვენს ოჯახში სულ ისეთი მხიარულება იყო. ცხოვრებაზე მელაპარაკები და თვითონ ფეხებზე დაგვიკიდე. მაქვს უფლება ცხოვრება თავიდან დავიწყო. გამარჯობა შვილო. აქ იმის სათქმელად მოხვედი რომ კარგი მამა ხარ? რა სიტყვა? აპლოდისმენტებს. ჩემი შვილია. მასზე უარს ვერ ვუტყვი.